მე ვარ თომა კაკაბაძე, შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის სპეციალობის კურსდამთავრებული. სკოლა ძალიან ადრე დავამთავრე, მე პროფესიულ სასწავლებელში ვისწავლე. ვფიქრობდი, რომ რა ვიცი, რამდენად შეუძლებდი ჩამებარებია ჯერ ეროვნული გამოცდები საერთოდ. და მე გადავწყვიტე უკვე 2017-ში ჩაბარება. იმ წელს სამწუხაროდ ადაპტირებული გარემო არ დამხვდა. თუმცა ალტერნატივა იყო ის, რომ ძველ კორპუსში, მე-17 აუდიტორიაში დაგვითმეს სივრცე, სადაც შევძლებდით, რომ სალექციო პროცესი, საგანმანათლებლო პროცესი ჩატარებულიყო. შემდეგ უკვე უნივერსიტეტმა გამოყო ბიუჯეტი შესაბამისად და მეორე კურსიდან დამონტაჟდა ლიფტი უკვე ცენტრალურ კორპუსზე, თუ როგორც ქვია. და შემეძლო უკვე მეხუთე სართულზე ჩემს აუდიტორიაში ფსიქოლოგიის დეპარტამენტთან გამეგრძელებია სწავლება. ცოტა უხერხულობას განვიცდიდი მეხუთე სართულზე, რადგან იყო დეპარტამენტი. ლექტორებს უწევდათ პირველ სართულზე ჩამოსვლა ჩემ გამო, იმიტომ რომ მარტო მე ვიყავი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე. ან ბევრი მაგალითი არსებობს, შეიძლება საქართველოში იმდენი არა, მაგრამ სოფლიოს მასშტაბით, რომელსაც გავცნობილ ვარ ადრეც და ეს გადაწყვეტილება მეც უფრო გამწვავებულა და უფრო აქტუალური გამხდარა. იმიტომ რომ სხვამ თუ შეძლო, რატომაც არა მე შევძლებ და თომამ თუ შეძლო, სხვებიც შეძლებენ და მე მინდა რომ ეს იყოს ერთგვარი რაღაცა მასტიმულირებელი იმ ადამიანებისთვის, რომ მარტივად მიიღონ გადაწყვეტილება, ნურაფერს ნუ შეუშინდებიან, იმიტომ რომ თავიდან არის რაღაც შემაფერხებელი ფაქტორები, თუმცა აუცილებლად უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება ნებისმიერმა შეზღუდული შესაძლებლობის იქნება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტუდენტმა, მომავალმა სტუდენტმა და გაძლიერდეს. ეს ყველაფერი ძალიან აძლიერებს ადამიანს. მე ძალიან დიდი გამოცდილება მომცა ამ 4 წელმა და ძალიან თავდაჯერებული ვარ იმასთან მიმართებაში, რომ სულ მქონდა ეს პრინციპში ეს კომპლექსი, რომ უმაღლესი განათლება არ მქონდა და რაღაცილად ძალიან ბევრ სფეროს მოვედე, ბევრ რაღაცებზე ბევრ ვიღაცებთან და სხვადასხვა ორგანიზაციებთან მქონდა ურთიერთობა და ეს იყო რაღაც ბარიერი თითქოს ჩემში, რომ უმაღლესი განათლება არ მაქვს და ეს შეიძლება ისე მკვეთრად არ ჩანდა, მაგრამ უმაღლესი განათლება მაინც თავის ხელს ატყობს ადამიანს და საუნივერსიტეტო გარემო ადამიანს ერთი ასად ცვლის და ამაღლებს. ალბათ ადრე რომ მზადყოფილიყო უნივერსიტეტი და მისაწვდომობა, მინიმალური მისაწვდომობა, ფიზიკური მისაწვდომობა უზრუნველყოფილიყო, დღეს ბევრად მეტი კურსდამთავრებული გვეყოლება, ამაში დარწმუნებული ვარ. ჩვენ არ გვყავს უსინათლო სტუდენტი. ეს მითქმა-მოთქმა ხშირად გაგვიგია და ეს არ არის სწორი. არც გვეყოლება არასდროს, თუ ჩვენ დღეს არ დავიწყეთ მორგება უსინათლოებისთვის იმ გარემოს, რაც სტუდენტებისთვის არსებობს და იმ სიკეთეების მიღების შესაძლებლობას არ მივცემთ მათ. თუნდაც ბიბლიოთეკაში როგორ უნდა განთავსდეს ესა თუ ის ლიტერატურა იმისთვის, რომ მისაწვდომი იყოს ნებისმიერი სტუდენტისთვის მარტივად. ის რომ მერხი, სასწავლო მერხი, რასაც ქვია, ის როგორი ზომის უნდა იყოს და აქ ინდივიდუალური მორგების პრინციპი უნდა გამოვიყენოთ. ჩვენ გვსმენია სფერად აქვეითებული ადამიანების ჩივილი განათლების მიღებასთან დაკავშირებით და არაერთი მაგალითი იყო მათ შორის ჩვენს უნივერსიტეტში, ხო? რომ ლექტორების მხრიდან მიუღებლობა იყო, რომ ცოტათი უფრო ხმამაღლა ესაუბრა, ან რაღაც ადაპტირება მოეხდინა იმისთვის, რომ ყველა სტუდენტისთვის გასაგები ყოფილიყო სალექციო მასალა. ძალიან ბევრი ლექტორი ვიცი დღემდე დისკრიმინაციული და დამამცირებელი ტერმინებით რომ საუბრობს, მაგრამ მე მესმის მათ პერიოდში ეს ტერმინები მისაღები იყო, თუმცა თანამედროვე სახელმწიფოში უკვე საერთაშორისო დოკუმენტების ხელმომწერნი ვარ და უკვე სხვა ვალდებულებები გვაქვს მათ შორის ტერმინებთან, მიდგომებთან დაკავშირებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, როგორც თანასწორებს ისე უნდა აღვიქვამდეთ. მე შეიძლება ბევრი ვერ გავაკეთე ამ მიმართულებით, თუმცა დღესაც მზად ვარ, რომ უნივერსიტეტთან ერთად, ადმინისტრაციასთან ერთად დავსხდეთ და რაღაც სამუშაო ჯგუფი გავაკეთოთ იმისთვის, რომ თანაბრად შეეწყოთ ხელი განათლების მიღების პროცესში სტუდენტებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, სხვათა თანასწორად.